Ucrainul zarebis masa inauguratio cu mehet madabețo ulis uadgilo gamopenam gada parestorem. Namduli sa istoria maulina gasuluk mebze kiev și hdegoda. Ori martumati de veli eclesia am soplio sa patriarcus cu trevit gaertienda. Ra eclesia aes, esaris eclesia Putinis careșe, esaris eclesia Kirilis careșe, esaris eclesia rusetis helisuplebisada, hedrebistuis lotsuis careșe. Esegies eclesia gmertana. Arabi s-a răzros da omalos rom. Ucrainii se clătesc gama opa rusulis gama romlis pacto brevi națiilis. Ata se exas otxamot de exis cilgan niko upirole sa daum taure sa da politikuri maulena. Amitom meci amet scris as Kievi da amitom gavi da kedlebze Moskov. Это прямое вмешательство. Рац ахла хтеба мартмади да блур самкароши წარმოუდგენელია. Ეს არის სახელმწიფოს პირდაპირი ჩარევა ეკლესიურ ცხოვრებაში. სამწუხაროდ ახლა ეს უკრაინაში ხდება. შექმნეს სტამბოლის მრევლის გაერთიანებული და განხეთქილების გამომწვევი ეკლესია. Armoțont Moscovis mrevli, ahla e colebat Stambolis. Moscovis sa patriarcho Ucraina și Sulia Damoki de Belico, Rusatis Martmadi de Blurie Clasizgan. Ahla Sulia Damoki de Bulik neba Stambolis, patriarch Zeda Karnach ze Washington. Единственная связь была духовная. Armogesmat. Кациромель Траткмонда, Арасрус Чареула, Эклесии Сакмепшим, Трат, Пойла Зацилир Сирчевс. Константинополь, Прозустат, Стамболи, Даклада, Вашингтон и Цакла. Саечуа Трампи уцеп михтес Разия Саубари, да Рахелия, с Украины, с Эклесиастан. Маграм Санам, Эгмихтес, Вада Твиттер, Захелс Гамо, Репс, Твен, Владимир Гундиевис, да Владимир Путин, Смезо, Влад Газов, Дилеби. Уцеп михтес, Битрум, Русет, Смета, Ури, Сакута, Рамо, Пчел, Танимар, Клепс, Таус. Родесац Украины, с Эклесио, Дакар, Гуасим, Соплю, Империалист, Турда, Масон, Рушет, Мулева, Сабралепс. Сам Цухарот, Москва, Виса, Патриаркоши, Олас, Диди, Проблема, Рацмудис, არის უმეცრება. Ან უკრაინაში არის ბევრი უმეცარი გაუნათლებელი სასულიერო პირი, რომელიც მოსკოვს რა თქმა უნდა აწყობს, რადგან ეს არის მათთვის უფრო მარტივი, რომ მართონ. კრემლის ბატუშკებს შეიძლება დიდი განათლება არც მოეთხოვებათ, მაგრამ მათ უბროსებსა და კიდევ იმათ უბროსებზე ვეღარ იტყვი ცოდნა აკლიათო. განსაკუთრებით მტრების შექმნაში. უკრაინა მაჩვენა რა მარტივად შეძლო რუსულმა დერჟავამ სისხლოსად გამოცხადებული 50 მილიონიანი ქვეყნის დაკარგვასა და მტრად მოკიდებაც. ხიდი მიოკუპირებულია, უნდა დავიბრუნოთ. ოკუპირებული გვაქვს დონბასის ნაწილი. გვჯერა, რომ უფალი მოგვანიჭებს მშვიდობას ერთიან უკრაინაში. Moscovis sapatriarcho ღვთისმსახურებას აღასრულებს ლაურენაზე, ხოლო უკრაინის საპატრიარქო, ანუ ავტოკეფალიის საპატრიარქო, აღასრულებს ღვთისმსახურებას უკრაინულ ენაზე. Და წლების წინ უკრაინელებისთვის, თავად უკრაინელებისთვის გაუგებარი იყო უკრაინული ენა. ეს პრობლემა რეალურად იდგა უკრაინაში და დღესდღეობით ეს პრობლემაც კი უკვე წარსულს ჩაბარდა. ეუფე ეპიფანე ობოლიბიჭი ბავშვთა სახლიდან, რომელიც პატრიარქმა ფილარეტ მაღზარდა უკრაინული ეკლესიის შვილია. Ახლა კი მისი მამაც. პატრიარქი ფილარეტი პროცესს ყველას დასანახად გაეცალა, თან რომ გაეყოლებინა მოსკოვის საპატრიარქოს წევლა კრულვა და მტრობა. მიხეილ დენისენკო, რომელიც რუსეთის ეკლესიამ საუკუნო გეიმისთვის გაიმეტა, მისი საერო სახელია. Ამბიონიდან თეატრალიზებულმა წარმოდგენამ საქმეს არ უშველა. ცხელას ფილარეტის დიდი ხანია მიეჩვია. Ჯერ კიდევ 1991 წელს, როდესაც მაშინ მოსკოვის საპატრიარქოს კიეველმა მიტროპოლიტმა სხვა იერარქებთან ერთად წერილი სთხოვა მსოფლიო და რუსეთის პატრიარქებს, მიენიჭებინათ ავტოკეფალია უკრაინის მართლმადიდებლებისთვის, ბევრს ვერაფერს მიაღწია. Გარდა რეპრესიებისა და რუსული ეკლესიიდან მოკვეთისა. Репресиები ახლაც რომ არ გრძელდებოდეს დამფუძნებელ კრებას კირილეს ხელქვეითებინა ბევრი დაესწრებოდა. აი ამ კრებაში მონაწილეობის მიღება სურდა 20 ეპისკოპოს. Ცნობილი იყო, თუმცა შემდგომში ვიცით რუსეთი როგორც მოქმედებს ყველა ასეთ შემთხვევებში და 20-დან 18-მა ვეღარ გაბედა მისვლა, უკან დაიხია, მაგრამ ორმა გაბედა და მივიდა. ასე მაგრამ ეს 18 ეპისკოპოსი ასე თქვა ელოდება შესაფერის მომენტს, ან თქვა ნაკლებზე წოლას, რომ გადავიდეს ამ ახლაჩეკო საეკლესიო ერთეულში. მოსკოვის სამსახურში დღეს უკრაინაში 97 ეპისკოპოსია. Ორი აქეთ, ორი იქით თითქოს არაფერს ცვლის, მაგრამ ერთი მერცხლის მოფრენაზე არაა საუბარი. საუბარია ორი მიტროპოლიტის გაფრენაზე, რომელთაც გაჰყვა მრევლის დიდი ნაწილი. ეპარქიის მთელი მეურნეობა, ტაძრები, ბიუჯეტი, ბიზნესი. Და ყველაზე უარესი ვლადიმერებისთვის. გავარდა სახელი, რომ მოსკოვის საპატრიარქოდან კიევის ავტოკეფალურ ეკლესიაში გადასვლა უკვე დაიწყო. შეშფოთებულნი ვართ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს ზოგიერთი წარმომადგენლის ვიზიტებით უკრაინაში, რომლებიც თითქოს და მისი უწმინდესობის კონსტანტინოპოლის პატრიარქის სახელით მხარს უჭერენ განხეთქილების მომწყობ ძალებს. ახლა ძალადობრივად არის მიტაცებული 30-მდე ტაძარი და აც მუდმივად ემუქრება ნაციონალისტთა და განხეთქილების მსურველთა თავდასხმა. ტაძრებს იტაცებენ ბოევიკი ნაციონალისტები, მრელსა და მღვდლებს კი ქუჩაში ყრიან.
ორნახევარი წლის წინ, როდესაც გაცილებით უფრო თავდაჯერებული იყო პატრიარქი კირილე შვეიცარიაში, ეკლესიების მეთაურებთან შესახვედრად უკრაინის ხელისუფლებაზე საჩივრით ჩავიდა. ბოევიკების ამბავი ალბათ გადაამეტა, მაგრამ კრემლის ბატიუშკებს, რომ მტრად მოკიდებული სახელმწიფოსგან გამორჩეული სიყვარული და შეღავათი არ ეკუთვნით, ყველა დაიკებს. ახლაც გაკვირვებულს თამაშობს მეუფე პავლე, რა ინტერესი აქვს უკრაინის უშიშროების ამსახურს, რუსული მართლმადიდებლობის მთავარი სიმბოლოს კიევის პეჩორის ლავრის მიმართ, რომელიც მის გამგებლობაში შედის. უკრაინის საეკლესიო კრების წინ ჩხრეკა ჩაატარეს მის სახლში, რომელიც ბერისკელიას ნამდვილად არ გავს. დაათვალიერეს მისი მეურნეობა, სადაც 500 ძროხას, ხბოსა და ღორს ზრდის შავი დღისთვის. ძროხები არიან ტერორისტები თუ ღორები? ეძებონ, არ ვარ წინააღმდეგი. იქნებ ვინმეს ნაკელი დასჭირდა საგაზაფხულოდ. გაზაფხულამდე ლოდინი არ დასჭირდებათ, ნაკელი იქნება თუ სხვა რამ, ყელში ბურთად უკვე საშობაოდ გაეჩხირებათ. 6 იანვარს ახალი ეკლესიის მეთაური მიტროპოლიტი ეპიფანე სტამბოლში მსოფლიო პატრიარქის ხელიდან პირადად მიიღებს ტომოს და მაგურგვინებელ სიგელს ავტოკეფალიისთვის. ეს რომ არ მომხდარიყო, კირილეს შემდეგ მეორე კაც მიტროპოლიტ ილარიონს რკინის ქალამნები ამოაცოს და მსოფლიოს გარშემო სამოგზაუროდ გაუშვეს. უკანასკნელ თვეებში დადასტურებულად ორჯერ მაინც იყო თბილისში, საკუთარი ღმაწვილობის ქალაქში, სადაც ოდესღაც იპოდიაგონად მსახურობდა. აქაც დაყოლგან, სადაც ჩადიოდა, უხსნა რამდენად დამღუპველია უკრაინის ავტოკეფალია. რაშიც რუსეთს არასდროს ყოლია ბადალი, თავისას ისევ სხვათა შორის შურლის ჩამოგდებით ცდილობს. ილია მეორესთან ალფეევის მთავარი საბუთი მსოფლიო საპატრიარქოს მითიური შეთქმულებაა, რომლითაც კონსტანტინოპოლი აფხაზეთის წაგლეჯას გვიპირებს. ჯგუფი, რომელმაც დაიპყრო ახალი ათონის მონასტერი და თავი გამოაცხადა თითქმის ავტოკეფალურ ეკლესიად, პოზიციებს ისევ ინარჩუნებს. დიახ, მათ შორის მოხდა განხეთქილება. ეს ჯგუფი ახლა მოიხსენიებს მსოფლიო პატრიარქს და მათ თავი მიტროპოლიად გამოაცხადეს. უწმინდეს პატრიარქ კირილესთან თქვენს ბოლო შეხვედრაზე მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომ აფხაზეთში არსებულ სიტუაციაზე სამსჯელოდ სამუშაო ჯგუფს შევქმნიდით. ჩვენ მზად ვართ შეუდგეთ მუშაობას. ეგრეთ წოდებული ახალი ათონის ჯგუფი მსოფლიო პატრიარქის ყურადღების მიქცევას 20 წელია ცდილობს, მაგრამ ჯერ არაფერი გამოსულია. კონსტანტინოპოლს პირდაპირ ან ირიბად არასდროს შეუტანია ეჭვი თავისივე გამოცემული ტომოსის ისტორიაში, რომელთაც ოდესღაც ავტოკეფალია ჩვენს მოგონიჭა. 1990 წელს გაცემული ტომოსი, ავტოკეფალის აღიარების ტომოსი, რომელიც მსოფლიო საპატრიარქომ გადმოსცა საქართველოს ეკლესიას, ის გარკვევით წერია, რომ საქართველოს ეკლესიის იურისდიქცია ვრცელდება საქართველოს რესპუბლიკის ტერიტორიაზე. და 90 წელს საქართველოს აფხაზეთი ჯერ კიდევ საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე იყო. ერთადერთი ბერკეტი, რაც დარჩა ჩვენზე მანიპულაციისთვის, არის მისი ერთმორწმუნეობის სტატუსი. და იმ მომენტში, როდესაც რუსეთი მისცემს უკრაინის უფროსობას აფხაზეთის ეკლესიას ავტოკეფალიას, თუ ეს მოხდა, ის იმ მომენტში მოიჭრის იმ ტოტ, რომელზეც ზის. ანუ იმ ერთადერთ ბერკეტსაც კი, ასე თქვა, წალს გაატანს, რომ რუსეთი ჩვენ ერთმორწმუნე ძმა. ამიტომ ჩემი აზრით ამ თვითონ არ ეძავს ამას რუსეთი. ალფეევის ელჩობებს კირილემ საკონტროლო გასროლად პირადი წერილიც მოაყოლა. ოღონდ დაკვირვებულთვის არ გამოპარუია, რომ რუსული ეკლესიის მეთაური ქართულისას სრული ტიტულით ისევ არ მოიხსენიებს. მერამდენ წელია ავიწყდება მითითება, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტიცაა. ხომის წერილშიც კი არიკადრა, უცხოდ არიკადრა მოსკოვის საპატრიარქომ, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის უცხოთავარი მოიხსენიებინა სრული ტიტულით, ანუ ბიჭვინთელ მიტროპოლიტად. ამით ყველაფერი ჩანს, ამით ჩანს ის, რომ რუსეთი არ აღიარებს არანაირად აფხაზეთსა და ცხინვალს საქართველოს ეკლესიის იურისდიქციაში და ჩემთვის წარმოუდგენელია ამაზე დიდი საშინელება რუსეთმა რა უნდა გააკეთოს. სადაც კონსტანტინოპოლის ხელით აფხაზეთის დაკარგვის ლეგენდა მარგაჭრა, იქ ამუშავდა ლეგენდა აფხაზეთის დაკარგვისა რუსეთის ხელით. ტერმინ ლეგენდაზე მეტად სიტყვა მუქარა უფრო ზუსტი იქნებოდა. შემონახული იმ შემთხვევებისთვის, თუ თბილისი მაინც დაუჯერებს ბართოლომეოს და აღიარებს ახალ უკრაინულ ეკლესიას. ვიღაცები მართლა შეშინდნენ, მაგრამ გასაგები პასუხი ამაზე უარესი რა უნდა ქნას ვლადიმერ გუნდიევის ეკლესიამ ვლადიმერ პუტინის ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალში ჯერ არის ის. ეს რუსეთის საპატრიარქოს, მოსკოვის საპატრიარქოს 11 მოდელი იყავს დადგენილი აფხაზეთში, სადაც იხსენიებენ კირილეს წირვაზე. ანუ ეს უკვე ოფიციალურად შეიძლება ითქვას, რომ ეს უკვე ერთგვარი საეკლესიო სტატუსი აქვს მინიჭებული, მის ეპარქიას მიაჩნია აფხაზეთი და შესაბამისად არ აწყობს მას ავტოკეფალია, იმიტომ რომ ავტომატურად დაკარგავს ის კონტროლს. ხუჩაბაც ქართული ეკლესიის სინოდი უკრაინის საკითხზეც იმსჯელებს. ალბათ დაადგენს ისევ სხვა ეკლესიების გადაწყვეტილებას და ელოდოს. მაგრამ ჩვენ უკვე ჩაგვწერეს კირილესა და მისი კიევური მიტროპოლიის მართველ ონოფრეს თანამოაზრეთა რიგებში. პატრიარქ გრუზინსკი ილია. მისი უწმინდესობის პატრიარქ კირილეს აზრი უკრაინასთან დაკავშირებით განსხვავდება მსოფლიო პატრიარქის აზრისგან, რადგან მხარს მხოლოდ კანონიერ ეკლესიას უჭერს, მიტროპოლიტ ონოფრეს მეთაურობით. ვიდეო უკვეტრიალებს და ნათქვამი აქვს თუ არა ილია მეორეს რაიმე მსგავსი ვინ გაარკვევს. აი მთავარეპისკოპოს აბულაძეს კი ნათქვამიც აქვს და ნაკადაგებიც.
საქართველოს წმინდა სინოდის წევრი, უკრაინის ეკლესიის იერარქებს მოუნათლავს სექტანტებად ნათლავს, მსოფლიო პატრიარქს კი ერეტიკოსად. თვითონ ფილარეტი მონათლულიც არ არის და მისი ნაკურთხი მონათლულიც აღარ იქნება, რა თქმა უნდა. რა უბედურებაა ეს კაცო? გაბრაზებული, ასე განწარებული იმაზე, რომ როგორ ჩვენო დაგვიყრეს იმათმაო, შენ რა ეშმაკსო, შენ ხარ? შენ ღმერთი კანგან თავისუფლებს, ღმერთმა როგორ შემოიყვანა, ისეთ ისე გაიყვანს იქით. თავარ ეპისკოპოსმა სპირიდონმა ეს ქადაგება ნიკოლოზობას 19 დეკემბერს მაღალმთიან ხულოში წარმოთქვა. იმავე დღეს, ისეთივე წირვის შემდეგ, მისგან 2000 კილომეტრი დაშორებულმა პატრიარქმა კირილემ მრევლი ასე დაარიგა. განსაკუთრებით განვიცდი, რაც უკრაინაში ხდება. ეს არის გზა არსაით, დაღუპვის გზა. ლოცულობ ჩვენს დებსა და ძმებზე, უკრაინელ მართლმადიდებლებზე, ვინც ქრისტე სიცოცხლეშივე იწამა. ღმერთმა დააყენოს ისტორიულ გზაზე ხალხი, რომელიც რუსეთში, უკრაინაში, ბელორუსსა და სხვა ქვეყნებში ცხოვრობს, მაგრამ წმინდა რუსეთის იდეალებით არის გაერთიანებული. ქადაგება წარმოთქმულია წმინდა ნიკოლოზის მონასტერში, ქალაქში მრავლის მეტყველი სახელით ძერჟინსკი. თქვენი მარჩიელეთ რა აერთიანებს რუსეთის მთავარ მღვდელს მთავარ ჩეკისთან. მაგრამ შინაარსით სრულიად აშკარაა, რომ რუსეთის პატრიარქ კირილესა და ქართულ არქიეპისკოპოს სპირიდონს სულიერი კავშირი დამდვილად აქვთ. მათ იდეებსაც ერთი წყარო კვებავს. ვილოცოთ, რომ ეს წყარო მხოლოდ მამათასწავლება იყოს და არ არაიმე უფრო ძერჟინსკისეული. Умоли Господа Бога даровать мне оставление всех моих грехов. თავის მხრივ კირილესაც ბევრი აღარაფერი დარჩენია გარდა ლოცვისა. იგი ზეციურმა ფარველებმა აქეთ ხორციელებმა რომ შეიწყალონ და ძალიან მკაცრად არაგებინონ პასუხი რუსული იმპერიის საუკუნოვანი მარცხისთვის, უკრაინის დაკარგვისთვის. მისი ცხოვრებისეული გამოცდილების კაც არესწავლება პუტინი, რომელმაც ყველა თანამედროვე ენა გაამდიდრა სიტყვებით ნოვიჩოკი და პოლონიუმი, არავის არაფერს უვიწყებს და პატიობს. ამიტომ შინაურიც და გარეულიც უკვე ერთნაირად გაურბის რუსული ხელით გამოტვირთული ჩაისაც და ბარძიმსაც.